სოფლიო ისტორიაში არც ერთ ოკულტურ ორგანიზაციაზე არ შექმნილა იმდენი მითი და შეთქმულების თეორია, რამდენიც მასონთა ლოჟაზე, ანუ თავისუფალ ქვისმთლელთა ორგანიზაციაზე. იყო პერიოდები, როდესაც სხვადასხვა ქვეყანაში მასონები ფიზიკურად იდევნებოდნენ. რელიგიისა და პოლიტიკისგან ქვისმთლელთა საძმოს დეკლარირებული დისტანციის მიუხედავად, მათ წინააღმდეგ ნეგატიურ დამოკიდებულებას სწორედ პოლიტიკური წრეები და ეკლესია გამოხატავდა. ჩვენი დღევანდელი გადაცემა მასონებზეა. გრიფით საიდუმლოს შეხვედრა მასონური ორგანიზაციის წევრებთან კონსპირაციულ ვითარებაში შედგა. პირველი დოკუმენტური ნიმუშები ლოჟების მუშაობის, ოპერირებისა და რიტუალების შესახებ მე-17 საუკუნეში გვხვდება. 1646 წლის დოკუმენტში ნათლად ჩანს, თუ როგორ მიიღეს წევრად ინგლისელი კაცი, ვინმე ელიას ეშმოლი ერთ-ერთ ლოჟაში. 1717 წლის 24 ივნისს კი ინგლისის 4 ლურჯი ლოჟა შეიკრიბა, ლონდონის წმინდა პავლეს საკათედრო ტაძრის ეზოს ტერიტორიაზე, ტავერნაში და შეიქმნა მსოფლიოში პირველი დიდი ლოჟა, რომლის დიდ ოსტატად ენტონი სოიერი აირჩიეს. 1723 წელს გამოიცა მასონთა კონსტიტუციის წიგნი, ეგრეთ წოდებული ანდერსონის კონსტიტუცია. 1751 წელს ინგლისში ალტერნატიული დიდი ლოჟა შეიქმნა, რომელიც არ აღიარებდა იმ სიახლეებს, რომელიც მასონურ ორგანიზაციაში ინერგებოდა, თუმცა 62 წლის შემდეგ, 1813 წლის 27 დეკემბერს ეს ორი დიდი ლოჟა გაერთიანდა და ჩამოყალიბდა ინგლისის გაერთიანებული ლოჟა, სახელწოდებით იგდლი. ამ პერიოდისთვის დიდი ლოჟები უკვე ევროპის მრავალ სახელმწიფოში იყო ჩამოყალიბებული და მიუხედავად იმისა, რომ მასონური ლოჟები არ არის ცენტრალიზებული და დამოუკიდებლობის ხარისხი გააჩნიათ, ინგლისის გაერთიანებული დიდი ლოჟა მაინც ითვლება მსოფლიოს მასონთა დედა ლოჟად. 1762 წლიდან 1951 წლამდე გაერთიანებული სამეფოს ყველა მონარქი მასონი იყო. 1951 წელს ტახტზე ავიდა დედოფალი ელისაბედ მეორე და რადგან მასონური წესებით ლოჟას ქალი ვერ უხელმძღვანელებდა, იგდლის დიდი ოსტატის ადგილი მისმა ბიძაშვილმა, კენტის ჰერცოგმა, პრინცმა ედუარდმა დაიკავა, რომელიც დღემდე ინგლისის მასონებს ხელმძღვანელობს. მასონური ორგანიზაცია ამერიკაშიც გავრცელდა. შტატების ფუძემდებელი მამების უმეტესობა თავისუფალი ქვისმთლელები იყვნენ. მათ შორის ბენჯამინ ფრანკლინი, ტომას ჯეფერსონი და ჯორჯ ვაშინგტონი. შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაციის 59 ხელმომწერიდან მინიმუმ 14 ხელმომწერი მასონი იყო. მასონები ამტკიცებენ, რომ ამერიკის პირველი პრეზიდენტი ჯორჯ ვაშინგტონი დიდი ლოჟის დიდი ოსტატი იყო და ქალაქ ვაშინგტონის საძირკველში პირველი ქვაკუთხედი სწორედ მასონური რიტუალით იქნა ჩადებული. დღეს მსოფლიოში 5 მილიონზე მეტი მასონი ცხოვრობს, აქედან 2 მილიონზე მეტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ დავუკავშირდით ნიუ-იორკის მასონთა ლოჟის ოსტატს, ქართველ ემიგრანტს გიორგი მეფისაშვილს, ვინც ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ერთადერთია, რომელმაც მსოფლიო მასონურ იერარქიაში ასეთ ხარისხს მიაღწია. ბატონმა გიამ კომენტარისგან თავი შეიკავა, მაგრამ დაგვირდა, რომ საქართველოში ჩამოსვლის დროს აუცილებლად შეხვდება. მანამდე კი გთავაზობთ ფრაგმენტს მისი ინტერვიუდან, რომელიც მან რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ უცხოელ ჟურნალისტს მისცა. ამერიკული სახელმწიფო შექმნილია მასონების მიერ. მათვე დაწერეს ამერიკის კონსტიტუციაც. ჯორჯ ვაშინგტონი, აბრაამ ლინკოლნი და ამერიკის შეერთებული შტატების კიდევ 15 პრეზიდენტი იყვნენ მასონები. ცხადია, რომ ამერიკული მასონობა არის სახელმწიფოებრიობის ბურჯი. საქართველოს დიადი ლოჟა ოფიციალურად 2015 წლის 14 მარტს დაფუძნდა.
იგი წარმოადგენს ერთადერთ მასონურ გაერთიანებას, რომელიც რეგისტრირებულია საქართველოს კანონმდებლობის დაცვით. ორგანიზაციაში გაწევრიანებულია 6, ეგრეთ წოდებული ლურჯი ლოჟა. მათი სახელწოდებებია: წმინდა თამარ მეფე, მეფე დავით აღმაშენებელი, გიორგი ბრწყინვალე, იოანე პეტრიცი, გრიგოლ პირველი ბაგრატიონი და აღმოსავლეთის ვარსკვლავი. ჯამში ამ ორგანიზაციებში გაწევრიანებულია 50-მდე ადამიანი. წელს იგეგმება კიდევ 2 ახალი ლოჟის დაფუძნება ბათუმსა და ქუთაისში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ მასონურ ტაძარში. ეს არის ის ადგილი, სადაც ჩვენი ძმები, მასონები ატარებენ მათ რიტუალურ მუშაობას. თქვენ ხედავთ რამოდენიმე შანდალს, სვეტს, რომელიც არის ჩვენი ორდენის საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი, აღნიშნავს სილამაზეს, სიბრძნეს და ძალას. თქვენ ხედავთ ჭადრაკისებულ იატაკს, რომელიც აღნიშნავს ცხოვრებაში ცვლადობას, თეთრსა და შავს შორის. თქვენ ხედავთ რამოდენიმე ჩვენი ძმის წინსაფარს, რომელსაც აპრონი ეწოდება. ასევე ოფიცერის რეგალიას, რიტუალები სად ტარდება აქ? რიტუალური მუშაობა ტარდება ტაძარში. რიტუალური მუშაობის დროს ძმები იკრიბებიან, ტარდება როგორც სამეცნიერო მუშაობა, ასევე ტარდება კონკრეტული აი ეს რიტუალური მუშაობა. რიტუალი რას წარმოადგენს? რიტუალი არის უბრალოდ გარკვეულ მოქმედებათა სისტემატიზაცია, მას არანაირი კავშირი რელიგიურ რიტუალთან არ გააჩნია. ასევე წარმოგიდგენთ ჩვენ საკურთხეველს, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლოჟის აღმოსავლეთით. სამი მთავარი კომპონენტი, რომელიც უნდა იყოს ლოჟაში, ეს არის წმინდა წიგნი, ბიბლია, ფარგალი და გონიო. მათ გარეშე რიტუალური მუშაობა არ ტარდება. რახან ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ტაძარში, სადაც ყავს ძმა მასონები, რომლებიც მიეკუთვნებიან სხვა კონფესიებს, მათ შორის მუსულმანი ძმები ყავს და იუდაისტი ძმები ყავს, ამიტომ წარმოდგენილია მათი წმინდა წიგნებიც. ასევე აუცილებელია რიტუალური მუშაობის დროს და ლოჟის მუშაობის დროს, რომ იყოს წარმოდგენილი სახელმწიფო დროშა. საქართველოს სახელმწიფო დროშა ჩვენ შემთხვევაში, დიადი ლოჟის კონსტიტუცია დებს ღირსეული ოსტატის მაგიდაზე, უნდა იყოს წარმოდგენილი ასევე ღირსეული ლოჟის ჩარტერი, რომელიც ამ წუთში ჩამოხსნილია გარკვეული მიზეზების გამო. ასევე კაცში ხედავთ დიადი ლოჟის შტანდარტს. ეს არის მთავარი დროშა, ასე ვთქვათ, რომელიც გამოიყენება მაგალითად დიადი ლოჟის ასამბლეაზე, სტუმრების, ასე ვთქვათ, მიღების დროს და ასე შემდეგ. თქვენ შეამჩნევთ სხვადასხვა ფერის წინსაფრებს, ეს არის შოტლანდიური რიტუალის წინსაფრები, მანამდე რაც იხილეთ, ის არის emulation-ის, ანუ გაერთიანებული ინგლისური რიტუალის წინსაფარი, ხოლო ამას ყველაფერს განაგებს ლოჟაში ცერემონიების ოსტატი, ის არის ადამიანი, ძმა, მასონი, ოფიცერი, რომელიც პასუხისმგებელია აი ამ ყველაფრის სწორად გამართვაზე, შენახვაზე და ასე შემდეგ. და ბოლოს, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს არის ორი სვეტი, რომელიც არის სოლომონის ტაძრის ორი მთავარი სვეტის სიმბოლო, B და G, რომელზეც არის წარმოდგენილი ორი სფერო, ერთი სფერო აღნიშნავს დედამიწას, მასზე გამოსახულია კონტურები, ჩვენი გეოგრაფიული, ხოლო მეორე აღნიშნავს კოსმოსს, უნივერსს, რომელზეც გამოსახულია უკვე ზოდიაქოები. ამას თავისი დატვირთვა აქვს ჩვენთან. მასონურ ორდენში არის გაწევრიანებული სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა კონფესიის ადამიანი. მათ შორის, რა თქმა უნდა, გაწევრიანებული არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც საკუთარ სახელმწიფოებში წარმოადგენენ ადგილობრივ ელიტას. ეს ელიტა შედარებით უფრო ჩანს, შესაბამისად ჩვენს საზოგადოებას ყოველთვის რჩება შთაბეჭდილება, მასონურ ორდენში მხოლოდ ძლიერნი ამა ქვეყნისა არიან გაწევრიანებული. თუმცა მასონური ორდენი არის ღია გულისხმობ ყველა პროფესიისთვის. ეს შეიძლება იყოს ავტობუსის მძღოლი, ექიმი, მხატვარი, პოეტი. იმ ადამიანებზე, ვიზეც საუბრობს საზოგადოება, ეს არის
რა თქმა უნდა, ჩვენი წევრები, ბანკირები, სამეფო ჯარის წარმომადგენლები, სხვადასხვა დიად ლოჟას ხელმძღვანელობს ამა თუ იმ სახელმწიფოს მონარქი. ესეთებია მაგალითად შვედეთი, ესეთია დანია, პირველ რიგში ესეთი არის დიდი ბრიტანეთი, თუ ქალბატონია მონარქი, მაგ შემთხვევაში მისი ასე ვთქვათ, უახლოესი ნათესავი მამაკაცი, რომელიც ხელმძღვანელობს ორდენს. თუმცა მითი, რომ მასონურ ორდენში მხოლოდ, როგორც უკვე ვახსენეთ, ძლიერნი ამა ქვეყნისა არიან, ეს მითი არ შეესაბამება რეალობას. საქართველოს მასონთა ლოჟის შექმნამდე ქვეყნის ტერიტორიაზე მასონური აქტივობა მიმდინარეობდა. საქართველოს რამდენიმე მოქალაქე მიღებულ იქნა კიდეც ლოჟაში რუსეთის ფედერაციაში, შემდგომ სხვა იურისდიქციებშიც. 2009 წლიდან პროცესი უფრო გააქტიურდა. სხვადასხვა ქვეყნის იურისდიქციებში გამოთქვამდნენ ირიბ თუ პირდაპირ ინტერესს სომხეთის, რუსეთის, ვაშინგტონის და ავსტრიის დიადი ლოჟები. მოგვიანებით ჩვენი თანამოქალაქეების ერთმა ჯგუფმა ჩამოაყალიბა საინიციატივო ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა მასონური იურისდიქციის დახმარებით ეცადა ლოჟის დაფუძნებას საქართველოში. ამ ჯგუფის წევრები სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე დაფუძნებულ ლოჟებში გაწევრიანდნენ. საბოლოო ჯამში კი ქართველი მასონები სხვადასხვა იურისდიქციიდან გაერთიანდნენ ერთ საერთო და ეროვნულ ჯგუფში. ამისთვის მათ მოუწიათ დაეტოვებინათ სომხეთის, თურქეთის, უკრაინის და სხვა ქვეყნების დიადი ლოჟები. ამ ჯგუფმა ყველა დიად ლოჟას მიმართა, რომელიც დაინტერესებული იყო საქართველოს მხარდაჭერით, ჩართულიყო ქართული ეროვნული მასონური ორგანიზაციის დაფუძნებაში. ამავე პერიოდში რუსეთის დიადმა ლოჟამ დააფუძნა მასონური დისტრიქტი კავკასია, რომელშიც შედიოდა ქართული ლოჟა მოსკოვში, ქართული ლოჟა თბილისში და აფხაზური ლოჟა სოხუმში. აღნიშნული ლოჟების დახმარებით და რუსეთის დიადი ლოჟის მიერ ჩატარებული კონსეკრაციის საფუძველზე, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნიდან მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ქართველ ქვისმთლელთა ჯგუფმა 25 წევრის შემადგენლობით საქართველოს დიადი ლოჟა დააფუძნა. ეს არის ჩვეულებრივი ორგანიზაცია, საძმო, რომელსაც აქვს თავის პატარა საიდუმლოებები. ეს საიდუმლოებები ნებისმიერ გაერთიანებას აქვს უფლებამს ეს ამ ტიპის საიდუმლოებების ქონის. უბრალოდ მასონები ურთილებდებით რაღაც გარკვეულ ღირებულებებს. ჩვენთან არავის არ კლავენ სისხლის სამართლის დანაშაული, ესე ვთქვათ, არ მოქმედებს. ჩვენთან მოქმედებს მორალური კოდექსი, რომელსაც ყოველი მასონი ძმა იცავთ ძალიან გაცრად. თუ სხვა კლუბები, რომლებიც ბევრი არიან, თანამედროვე მსოფლიოში არიან იები, მასონური საძმო არის ოდნავ განსხვავებული იმით, რომ ძალიან თქვენი კითხვიდან გამომდინარე, აქვს რამდენიმე რაღაც საიდუმლოც არ ქვია, უბრალოდ არის ის ურთიერთობის ფორმები, რომელსაც არ ვაფიშირებთ. აი ეს არის ის განმასხვავებელი მთავარი და რაც მთავარი ეს მორალური პრინციპები, რომელთა ბაზაზეც შეიქმნა ეს საძმო. მასონები თავის წარმოშობას შუა საუკუნეებს უკავშირებენ. ჯვაროსნული ლაშქრობების ხანაში იერუსალიმში წმინდა მიწაზე რაინთა ორდენი ჩამოყალიბდა, ტამპლიერები, ანუ ტაძრელი რაინდები, რომლებიც ქრისტიანული რწმენის ყველაზე თავდადებულ მცველებად ითვლებოდნენ. ორდენი 9 ფრანგმა ბერმა ჩამოაყალიბა, რომლებმაც გადაწყვიტეს ხელში აეღოთ მახვილი და დაეცვათ ერთმორწმუნე პილიგრიმები და ეკლესიის ინტერესები წმინდა მიწაზე. მე-14 საუკუნის დასაწყისისთვის ტაძრელები ევროპის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიანი და ძლიერი ორდენი გახდა. ტამპლიერებზე მრავალი ლეგენდა დადიოდა. მათ გააჩნდათ საკმაოდ ძლიერი სამხედრო ქვედანაყოფები. ზოგი მკვლევარი ასახელებს რამდენიმე 10,000, თუმცა რაინთა რაოდენობა 2000 არსებობდა. ცნობილია, რომ პირველად სწორედ ამ ორდენმა დანერგა საბანკო მომსახურების სისტემა, მათ შორის კრედიტის გაცემის მექანიზმები. სესხს კი სამეფო ოჯახები იღებდნენ. 1307 წელს საფრანგეთის მეფემ ფილიპე ლამაზმა გამოსცა საიდუმლო განკარგულება ყველა ტამპლიერის დაპატიმრებისა და მათი ქონების ჩამორთმევის შესახებ. ამისთვის მან 1313 წლის 13 სექტემბერს რაინთა ხელმძღვანელობა მოიწვია. მათ შორის ორდენის დიდი მაგისტრი ჟაკ დე მოლე და ის სიკვდილით დასაჯა. მეფე ფილიპმა ბევრს ვერაფერს მიაღწია, რადგან
რაინთა უმეტესობა ხელიდან დაუსხლდა და მისმა მსტოვრებმა ვერც განძი იპოვეს. მე-14 საუკუნიდან დღემდე კი ისმის შეკითხვა, სად წავიდნენ რაინდები და სად გაქრა ტამპლიერების განძი. გადმოცემის მიხედვით ტამპლიერებმა თავი ინგლისში არსებულ ქვისმთლელთა გილდიებს შეაფარეს. ორგანიზებულ პროფესიულ გაერთიანებებს, ერთგვარ სამშენებლო ამხანაგობებს, რომლებშიც მათ შეიტანეს რაინდულ რელიგიური რიტუალების ტრადიცია და ფული. მალე ლოჟებში გაწევრიანება დაიწყეს ინკვიზიციის მიერ დევნილმა ინტელექტუალებმა და ჯენტლმენებმა. უბრალო ქვისმთლელთა საძმოს წევრობა ცოტახანში არისტოკრატიულ მოდად გადაიქცა. ასე ჩამოყალიბდა მასონთა პირველი ლოჟები. თავარი, რაც ამ გაერთიანებებს გამოარჩევდა, იყო საიდუმლო ცოდნა, ოკულტური გამოცდილება, რომელიც მხოლოდ მასონი ძმებისთვის იყო ხელმისაწვდომი. მასონური ორდენი არის საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი განათლება, ცოდნა და ტრადიციები. და სწორედ ამ განათლების, ამ ცოდნის და ტრადიციების შენახვა და განვითარება არის მასონური ორდენის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა. ორდენი საკმაოდ ხანგრძლივი ისტორიის არის. 300 წლის ხდება მომავალ წელს დღევანდელი სახით მასონური ორდენი, თუმცა მისი ფესვები მიდის უხსოვარ დროში. ამ ცოდნის გამოცდილების და ტრადიციების ერთობა ინახება მასონურ ორდენში. ანუ არა ცალ-ცალკე, როგორც სხვადასხვა ორგანიზაციებში, ან სხვადასხვა სტრუქტურებში, არამედ ერთ კონკრეტულ საძმოში, ერთ კონკრეტულ ორდენში არის შენახული ეს ტრადიცია. მრავალი შეკითხვა არსებობს თუ რატომ არის მხოლოდ ამ ორდენში და არ უზიარებთ თქვა სხვას. ეს არის ორდენი, რომელიც იცავს ამ ცოდნის სიწმინდეს, ამ ცოდნის გაცემა მოხდება ალბათ თავის დროზე, როდესაც კაცობრიობა იქნება მზად ამ ცოდნის მისაღებად. მასონურ ორდენში არის მთავარი პრინციპი. ჩვენ არ ვეძებთ წევრებს, წევრები თვითონ ეძებენ მასონურ ორდენში გაწევრიანებას. მასონური ორდენი აერთიანებს ამა თუ იმ ქვეყნის მოაზროვნე, პატრიოტ, განათლებულ ადამიანებს. ჩვენ პირდაპირ აკრძალული გვაქვს ჩვენი კონსტიტუციით და ჩვენი ორდენის მთავარი კონცეფციებიდან, რომელსაც ლენდმარკები ქვია, აკრძალული გვაქვს პოლიტიკაში ჩართვა, რელიგიაში ჩართვა, შესაბამისად რეგულარული, ჭეშმარიტი, კანონიერი მასონური ორდენი პირდაპირ როგორც ერთობა, როგორც ორდენი პოლიტიკაში და რელიგიაში და მასთან დაკავშირებულ საკითხებში არ ერევა. მასონობის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილი მისტიური სიმბოლიკაა. ყველა რიტუალური მოქმედება თუ ფილოსოფიურ რელიგიური კონცეფტი დაშიფრულია რთულ ნიშნებში, რომლებიც გრაფიკული გამოსახულებით ხშირად ხვდება სხვადასხვა ძველ სასახლეებზე ან ბარელიებზე და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე ცნობილი მაინც ხუთქიმიანი ვარსკვლავია და საბჭოთა სიმბოლიკა, თუნდაც ნამგალი და ურო, მაგრამ ყველაზე პოპულარული მაინც პირამიდაა შიგნით ჩახატული თვალით, რომელიც $1 კუპიურაზეა გამოსახული. საქართველოში არსებობს ყველასთვის ცნობილი უშვენიერესი ტაძრები, მართლმადიდებლური ტაძრები, რომლის ასე ვთქვათ, ფრესკებში იქნება ეს თუ ბარელიეფებში არის წარმოდგენილი რამოდენიმე ელემენტი. თუ ჩვენი მაყურებელი ზოგადად იცნობს მასონურ სიმბოლოებს, ის ადვილად ამოიცნობს მათ აი ამ ტაძრებში. უპირველეს ყოვლისა, მინდა ხაზი დავუსვა ერთ მომენტს, რომ მასონური სიმბოლიზმი და მასონური სიმბოლოები მოდის უძველესი კულტურებიდან და ტრადიციებიდან. შესაბამისად, იგივე კულტურებიდან და იგივე ტრადიციებიდან ეს სიმბოლოები საქართველოშიც მოხვდა მასონური ორდენის მიღმაც და დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ. თუმცა საქართველოში, თუნდაც მეფე დავით აღმაშენებლის პერიოდიდან უფრო მოყოლებული მსგავსი სიმბოლოები არსებობს, ვინაიდან მეფე დავით აღმაშენებელი საკმაოდ აქტიურად ურთიერთობდა ევროპულ სხვადასხვა ორდენებთან, მათ შორის ტამპლიერების ორდენთან. სხვათა შორის დღემდე მოიხსენიება ბევრი ორდენის
წარმომადგენელი მოიხსენიებს მას ლოცვებში. საიდუმლო სიმბოლიკას თავისი ახსნა აქვს, რომელიც ახალ მიღებულ წევრებს გადაეცემათ, მაგრამ ეს მხოლოდ ზედაპირული განმარტებებია. სიმბოლოების ფარულ ეზოთერულ შინაარსს კი მხოლოდ მაღალ სულიერ ხარისხში მყოფი ძმები იგებენ. ბეჭედზე ან სამკერდე ნიშანზე გამოსახული სიმბოლოების მიხედვით მასონები მსოფლიოს სხვადასხვა ადგილებშიც ადვილად ცნობენ ერთმანეთს. ასეთ დროს ორგანიზაციის წევრებს წესდება ავალდებულებს, რომ თავიანთ კოლეგას პლანეტის ნებისმიერ წერტილში ყველანაირი დახმარება აღმოუჩინონ. ახლა რაც შეეხება სხვადასხვა ქვეყნების მასონების მიერ ერთმანეთის ცნობას. ახლახანს ვიყავი მადრიდში. იქ შეიქმნა პრობლემა. მე უნდა მენახა გარკვეული დაწესებულებები. სამწუხაროდ ესპანური არ ვიცი. მოკლედ შევედი ერთ-ერთ შენობაში, ვესაუბრები პიროვნებას კავკასიურად, ჟესტების ენით. და ის მიყურებს და ცნობს ნიშანს და მიწვლის ხელს და გარკვეული ნიშნით ვიცანით ერთმანეთი და მორჩა. ამით როგორც სიმსიმ გაიღო, ყველა კარი, ყველა საქმე გაკეთდა, მთელი ესპანური ბიუროკრატია წავიდა უკანა რიგში, როგორც იტყვიან, ეს იყო მასონობა საქმეში. Всякая испанская бюрократия откатилась на задний план. Это, как говорится, масонство в действии называется. მსოფლიო ისტორიის გარკვეულ პერიოდებში მასონები ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენების უკან იდგნენ. მასონებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს საფრანგეთის რევოლუციის მომზადებაში, სადაც ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგი დანტონი მასონი იყო. მასონები იყვნენ რუსი დეკაბრისტები, რომლებსაც სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა უკვე რუსეთში უნდოდათ. მასონები იყვნენ ევროპული კულტურის ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურებიც, რობერტ ბერნსი და ოსკარ უაილდი, გოეთე და მოცარტი, რომელიც ერთ-ერთი ვერსიით მასონმა ძმებმა მოწამლეს, რადგან მან საიდუმლო სიმბოლიკა გაასაჯაროვა თავის გენიალურ ოპერაში ჯადოსნური ფლეიტა. მასონი იყო ჯუზეპე გარიბალდი და გრაფი კალიოსტრო, გენერალი კუტუზოვი და რუსეთის იმპერატორი პავლე I, პუშკინი და გრიბოედოვი. თანამედროვე მსოფლიო მასონობაში სულ უფრო მეტ ძალას იკრებს ლიბერალური მიმართულება, რომელიც სარწმუნოებრივ კომპონენტს გამორიცხავს და ლოჟებში ათეისტების გაწევრიანების მომხრეა. პირველი გახმაურებული ანტირელიგიური სვლა ევროპელმა მასონებმა 2008 წლის სექტემბერში გააკეთეს, როდესაც მათ ღია აღშფოთება გამოხატეს ევროკომისიის მაშინდელი ხელმძღვანელის ჟოზე მანუელ ბაროზოს მოხსენების გამო. ბაროზომ ერთ-ერთ კონფერენციაზე გამოსვლისას მომავალი ევროპის მშენებლობაში რელიგიის პოზიტიურ როლზე გაამახვილა ყურადღება. მასონებმა მასთან შეხვედრა მოითხოვეს. შეხვედრა დახურულ კარს მიღმა შედგა. 2010 წელს კი საფრანგეთის დიადი აღმოსავლეთის ლოჟის დიდმა ოსტატმა ჟან მიშელ კიარდემ ბელგიურ გაზეთ სუარში გამოაქვეყნა მოწოდება, რომელშიც იგი ევროკავშირის სტრუქტურებში ეკლესიის გავლენის გაძლიერების წინააღმდეგ ილაშქრებდა. საუკუნეების მანძილზე მსოფლიოს პოლიტიკოსები განსაკუთრებულ საფრთხეს ხედავდნენ ქვისმთლელთა საიდუმლო ორგანიზაციის ძლიერ ფინანსურ შესაძლებლობებში, რომელიც თავად მასონების განცხადებით მილიარდობით დოლარში ადგენს. Приблизительно мы можем сказать, это где-то ეს არის რამდენიმე მილიარდი დოლარი. ამ თანხის დიდი ნაწილი ძირითადად მიდის დახმარებებზე, მაგალითად საბავშვო ბაღების, ინვალიდების ლოჟის მიერ შექმნილ ბევრ სხვადასხვა პროგრამაზე. თუნდაც ნარკომანიის გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლა, ალკოჰოლიზმის პროფილაქტიკა, კრიმინალთან ბრძოლა. алкоголизма, борьба с криминальностью. ქვისმთლელთა საძმოში პირველი ქართველი მე-19 საუკუნეში ფიქსირდება. პირველი ქართველი მასონზე ოფიციალური ჩანაწერს, რომელსაც ჩვენ მივაკვლიეთ, დათარიღებულია მე-19 საუკუნის დასაწყისად. მინდა გითხრათ, რომ ქართველი მასონი გახდათ ერთ-ერთი ჩვენი მეფეც. მინდა გითხრათ, რომ პირველი რესპუბლიკის დროს და პერიოდში მასონები იყვნენ როგორც საქართველოს პარლამენტის წევრები, ასევე საქართველოს მაშინდელი მთავრობის წევრები. სხვათა შორის უახლოეს დღეებში ვამზადებთ სპეციალური გამოცემა დაიბეჭდება სწორედ ქართველ ძმებზე. რამოდენიმე გვარი შემილია დაგისახელოთ, ეს არის პირველი რესპუბლიკის მეთაური ნოე ჟორდანია, ნოე რამიშვილი, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის დამფუძნებელი სპირიდონ კედია, გიორგი გვაზავა,
სხვა ბევრი საინტერესო გვარები და სახელები ამ გამოცემაში იქნება 33 ქართულ მასონზე საუბარი. კი ბატონო, მეფეზეც იქნება. ეს იყო კახეთის უკანასკნელი მეფე, კახეთის აჯანყების დროს სულ რამოდენიმე თვე მეფა, გრიგოლ პირველი ბაგრატიონი, შემდგომ იყო დაპატიმრებული და გადასახლებული. შეგვხვდებათ ისეთი გვარებიც, რომელიც საკმაოდ პოპულარულია, შეგვხვდებათ ისეთი გვარები, რომელიც ნაკლებად ცნობილია, მაგრამ ამა თუ იმ სფეროში წარმოადგენენ საკმაოდ მნიშვნელოვან ფიგურებს. ეს არის თეატრის სფერო, ეს არის კულტურის სხვადასხვა სფეროებიდან წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, ბიზნესმენები, მეწარმეები იმდროინდელი. რაც ეხება დღევანდელობას, ჩვენი მასონური ორდენი გრძალავს ცოცხალი მასონების სახელების და გვარების დასახელებას, თუ თვითონ მასონმა არ გადაწყვიტა საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, გამჟღავნება, სხვა ძმას არ აქვს უფლება მისი დასახელების. მინდა დავძინო, რომ ყავს ყველა წევრი ჩვენი ორდენის ჩვენთვის არის ძვირფასი, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები არიან, ზოგი მეტად ცნობილი საზოგადოებისთვის, ზოგი შედარებით ნაკლებად ცნობილი საზოგადოებისთვის, თუმცა ეს არის ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, ქვეყნის ინტელექტუალური, პატრიოტული, განათლებული ელიტა, საზოგადოება, რომელიც გაერთიანებულია რამოდენიმე მიზნის გარშემო. ერთ-ერთი მიზანი არის ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველოს მდგრადი განვითარების უზრუნველყოფა, განათლებული საზოგადოების შექმნა, ვინაიდან მასონური ორდენის ერთ-ერთი მთავარი პრინციპია კარგი ადამიანისგან უკეთესის ჩამოყალიბება. სწორედ განათლება არის ის, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, მექანიზმი, რომლითაც შესაძლოა კარგი ადამიანი გარდაიქმნას უკეთეს ადამიანად. მასონთა ლოჟაში გასაწევრიანებლად აუცილებელია გარკვეული ანკეტის შევსება. ასაკი მინიმალური ეს არის 21 წელი, ამასთანავე სასურველია კანდიდატი იყოს 24 და მეტი წლის, მეორე მამრობითი სქესის, კეთილი და პატიოსანი სახელით. მესამე უნდა სწამდეს შემქმნელის, ღმერთის, რაიმე ფორმით და აგრეთვე სულის უკვდავების. და მეოთხე უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. შერჩეული კანდიდატი გაივლის პირველად გასაუბრებას კონკრეტული ღირსეული ლოჟის სულ მცირე 3 ოსტატ მასონთან. მეორადი გასაუბრება საჭიროების შემთხვევაში დამატებით ოსტატ მასონებთან. მესამე კონკრეტულ ღირსეულ ლოჟაში თვალახვეული გასაუბრება. მეოთხე დადებითი კენჭისყრის შემთხვევაში კანდიდატის დოკუმენტაცია გადაიგზავნოს საქართველოს დიადი ლოჟის დიდ კანცელარიაში, საიდანაც საბოლოო პასუხი მისდის ღირსეულ ლოჟას. ამის შემდგომ თუ პასუხი დადებითია, კანდიდატს ეცნობება მისი ინიცირების თარიღი, დრო და დამატებითი ტექნიკური საკითხები. შეიძლება მოთხოვნილ იქნას დამატებითი დოკუმენტაცია, მაგალითად ცნობა ნასამართლეობის შესახებ და ცნობა ნარკოლოგიურიდან. მაგრამ არის ერთ-ერთი საინტერესო გრაფა, სადაც ინფორმაციაზე სრული კონტროლის უფლების მინიჭებაზეა საუბარი. ვადასტურებ, რომ საკუთარი თავისუფალი ნებით სურს გავხდე მასონი, სხვისი იძულების ან ზეწოლის გარეშე. ვიღებ ვალდებულებას დავემორჩილო საქართველოს დიადი ლოჟის კონსტიტუციას, გენერალურ რეგლამენტსა და კანონებს. აქვე ვაძლევ პირობას ძველი თავისუფალი და აღიარებული ქვის მთლელთა საქართველოს დიად ლოჟას ჩემი პირადი მონაცემების მიღების, დამუშავების, სორტირების, დაარქივების, შიდა მოხმარების და შიდა გავრცელების წერილობით ნებართვას. ეს შეთანხმება დროში შეუზღუდავია. ასევე წერილობით ვადასტურებ მიღებული და ჩემდამი განდობილი შიდა ორგანიზაციული ინფორმაციის გაუთქმელობის აუცილებელ პირობას. ამ ეტაპზე ჩვენ ვიფარგლებით მხოლოდ საქველმოქმედო საქმიანობით. საქველმოქმედო საქმიანობას ჩვენ არ ვაფიშირებთ. დაშიშირდება ქველმოქმედებას ოკულტური რიტუალები და ფარული სიმბოლოები. რას ნიშნავს ქვის მთლელთა მიზანი კარგი ადამიანისგან შექმნათ უკეთესი? ან არის თუ არა მათი ამოცანა მსოფლიოში შეიქმნას ერთიანი პოლიტიკური მმართველობა და რელიგია? ჩვენ შევეცადეთ გაგვეცა პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც აუდიტორიას აქვს. საქართველოში მასონთა რაოდენობა დღეისთვის 50 აღწევს. შემდეგ გადაცემაში თქვენ ნახავთ.
საქართველოს რომელი რეგიონებია ეკოლოგიური რისკის ზონებში, რამ გამოიწვია დედამიწაზე ტემპერატურის მატება და რა ხდება მსოფლიოს მყინვარებზე და მათ შორის საქართველოში. სვანეთი ყველაზე აქტუალური ამ მხრივ არის რაჭის მცირე ტერიტორია და განსაკუთრებით ეს რეგიონი არის ხევი, ყაზბეგის მუნიციპალიტეტი. რატომ არ იძებნებოდა საქართველოს მყინვარები მსოფლიოს მონაცემთა ბაზაში და რა ინფორმაციებს აგზავნიდა მოსკოვი მყინვარების მონიტორინგის ცენტრში? საქართველოსთან თუნდაც მსოფლიო მყინვარების მონაცემთა ბაზაში და მონიტორინგის ცენტრში არ მიდიოდა ინფორმაცია და ძირითადად ხდებოდა რუსის სპეციალისტების მიერ თუნდაც უცხოურ ენაზე სამეცნიერო პუბლიკაციების გამოქვეყნება. ეს 1974 წელს ჭალაათის ხეობაში ქვაზე გაკეთებული საბაზისო მინაწერია. ამ მინაწერის მიხედვით 1974 წელს ყინულოვანი მასა ჯერ კიდევ რამდენიმე მეტრის მოშორებით მდებარეობდა. შემდეგ ეპიზოდში ასევე ნახავთ, რამდენი გრადუსით მოიმატა ტემპერატურა მაჭარაში და სვანეთის რომელ სოფელს მიუვიდა დასკვნა მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის შესახებ. ეს გადაცემა გრიფით საიდუმლო იყო. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში მომდევნო 5 შაბათს ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. მანამდე კი ეკრანზე მითითებულ მისამართებზე თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ან გამოგვიგზავნოთ თემები, რომლებიც შესაძლოა ჩვენი გადაცემისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი იყოს. ასე რომ ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.